რამდენიმე წუთის წინ დასრულდა კონსულტაციები ოპოზიციის შტაბში, განცხადებებს აკეთებენ პარტიების ლიდერები. საქართველოს ევროპული საქართველოს თვლით, რომ ეს არ იყო არჩევნები, ამიტომ და არ ვცნობთ ამ არჩევნების, არ ვცნობთ არც უფლებამოსილებას და მაღალი ალბათობით, იმიტომ რომ იმ ადამიანებთან, ვინც სიდ გავიდნენ, იმ ადამიანებს უნდა დაველაპარაკოთ, რა თქმა უნდა, და საბოლოო პოზიცია ჩამოყალიბდება დღის განმავლობაში ან ხვალ. მე თუ მკითხავთ, მე არა ვარ იმ 5 ადამიანში თუ 6-ში, რომელიც შეიძლება გავიდეს, იმიტომ რომ მე ვიყავი მარტო მაჟორიტარი, მე პირადად მაგალითად ამ პარლამენტში არ შევიდოდი. ბატონო გიგი, თქვენ ამბობთ, რომ არალეგიტიმური არის არჩევნები, ან ოპოზიცია საქართველოს ოპოზიცია ისევე როგორც ოპოზიციურად განწყობილი ამორჩეველი იღებს გადაწყვეტილებას თვითონ კანონის და ჯანსაღი აზრის ფარგლებში. სწორედ ამიტომაც ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას ეს არჩევნები თუ გადავაყლაპა საზოგადოებას ივანიშვილმა ჩვენ შევრჩება 2030-მდე კი არა ბრეჟნევი მონაგონი იქნება იმდენი ეუთოდირის დასკვნა იზიარებთ არ იზიარებთ ისინი მოგველოდებიან როდის შეიკრიბება მეათე მოწვევის პარლამენტი და ასევე ლეგიტიმურობის საკითხს ჩვენ ვაყენებთ ლეგიტიმაციის პრობლემა ამ პარლამენტს აქვს ჩვენ არ ვცნობთ ამ პარლამენტის უფლებამოსილებას. არ არის საკმარისი. გასათვალისწინებელი არ არის, მნიშვნელოვანი არ არის ამ შემთხვევაში ბატონო გიგი. მათ შორის ადგილობრივი დამკვირვებლების დასკვნაც არის, რომ არსებითად ამცდარია ქართველი ხალხის ნებას ეს არჩევნები. შესაბამისად ეს არჩევნები არ გამოხატავს ქართველი ხალხის ნებას, შესაბამისად ეს არჩევნები არ არის ლეგიტიმური. შესაბამისად აქედან გამომდინარე ჩვენ არ ვცნობთ ამ არჩევნების ლეგიტიმურობას. დიდი მადლობა. ქალბატონო ნინო, მობრძანდით? ნინო ბურჯანი. ქალბატონო ნინო, ბატონო ეს იყო პირდაპირ ჩართვა ოპოზიციის შტაბის მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც ცოტა ხნის წინ დასრულდა კონსულტაციები, როგორც გიგი უგულავამ განაცხადა, ოპოზიციური პარტიები განიხილავენ მოქმედების რამდენიმე ვარიანტს. ამ შემთხვევაში ამ წუთებში განცხადებას აკეთებს ნინო ბურჯანაძე. დამოკიდებულია იმაზე, ბურჯანაძე გაჩუმდება პირდაპირ ეთერში ხართ ქალბატონო. გავიგე, მაგრამ სახე ხო უნდა ჩანდეს. ჩემი პარტიის შესვლა არ შესვლა დამოკიდებულია იმაზე, ბურჯანაძე გაჩუმდება და ბიძინა ივანიშვილს გაუგზავნის მესიჯს, რომ იქნება მეტნაკლებად მორჩილი გარეგნულად მაინც თუ არა. იმიტომ რომ თავარი ამოცანა იყო, რომ რამდენიც არ უნდა ყოფილიყო ბარიერი 10%, 5%, 3, 1 თუ 0, ბურჯანაძე არავითარ შემთხვევაში პარლამენტში არ უნდა მოხვედრილიყო. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, თავად ვითარებას, ვინც რაც არ უნდა თქვას, დედამიწის ზურგზე. ისევე როგორც 2016 წლის არჩევნები იყო გაყალბებული, გამიყალბეს მე, დანარჩენ პოლიტიკურ პარტიებს არა და ამას მაშინ ყველა შეეგუა. დღეს მოხდა ზუსტად იგივე, ოღონდ ერთი პარტიის ნაცვლად, ანუ მაშინდელი დემოკრატიული მოძრაობის ბურჯანაძის პარტიის ნაცვლად, დღეს ეს გაუკეთეს 10 და მეტ პარტიას. არჩევნები იყო გაყალბებული, არჩევნები იყო მოსყიდული, არჩევნები იყო დაშინების ფონზე ჩატარებული, ადამიანების დატერორების, ადამიანების მასიური ყიდვის, 3 ღამის განმავლობაში სუსი ყიდულობდა ასე ვთქვათ, კომისიის წევრებს და მოქალაქეებს შეუძლებელია ერთ კორპუსში 46 მომხრე ყავდეს და ზუსტად გვერდზე კორპუსში 0 ყავდეს მომხრე. ეს არის დაწერილი ბატონი კობახიძის მიერ ჩვენ შემთხვევაში მაგალითად, სადაც გავლენა ქონდა კომისიებში, იქ პრაქტიკულად 0-ია, სადაც მას გავლენა არ ქონდა, ამოდის 50, 60, 20, 35 ხმა. თუ ყოჩახ ამ შემთხვევაში ბატონმა კობახიძემ ორგანიზაციების პოზიცია
ბატონო, მოიცა ჯერ ერთი საერთაშორისო ლეგიტიმურ ჯერ ერთი წუთი არ მინდა მოყოლა მე ესე ვთქვათ თქვენზე გვიან არ ვკითხულობ იმას რასაც ევროპელები წერენ პირველადი დასკვნები რომელიც არის ძალიან ზოგადი ეს არის ზოგადი მოწოდება რომ ევროპა ელოდება რომ პარლამენტი შეუდგეს მუშაობას მაგრამ აქ არ არის არც ერთი რეკომენდაცია და არც ერთი კრიტიკული დასკვნა რომელიც აუცილებლად იქნება ეუთოოდირის დასკვნაში შემიძლია ეს სრული პასუხისმგებლობით გითხრათ უბნები ჯერ დათვლილი არ არის და CSKO-ს არა გამოცხადებული შემაჯამებელი ეოქვინდა რა შეკრებაზეა პარლამენტის ლაპარაკი როდესაც აბსოლუტური უმრავლესობა აქ შეკრებილი ლიდერებისა კი არა ყველა მზად არის რომ საერთოდ უარი განაცხადოს მანდატებზე იმ ვითარებაში რა ვითარება თუკი ერთი პარტია შევა პარლამენტში ქალბატონ ნინო შემდეგ უკვე ლეგიტიმაციის პრობლემა აღარ დადგება და პარლამენტში შეიძლება უფლებამოსილების დაწყება ბოდიშით გეტყვით გთხოვთ ოპოზიცია იგივე შეცდომას ხომ არ უშვებს რაც დაუშვა 2008 წელს როდესაც ბაქრაძე იყო პარლამენტის თავმჯდომარე და მათ უარი თქვეს მანდატებზე თუმცა იმ პარლამენტი იყო ლეგიტიმური იგივე გზაზე ხო არ მიდის ოპოზიცია ერთი წამით სრულიად სხვა რეალობა არის დღეს და პირდაპირ შემიძლია გითხრათ რამდენი პარტიაც არ უნდა შევიდეს ამ პარლამენტში ეს პარლამენტი ლეგიტიმური ვერ იქნება და ამის შედეგებს საქართველოს მოსახლეობა ძალიან მალე დაანახებს ძალიან ბევრს მათ შორის ამის შედეგებს მოიმკის აუცილებლად პარლამენტარული ხელმძღვანელის მოწოდებაა მათ შორის რომ ოპოზიცია კიდევ ერთხელ შეიკავოს აქციებისგან, მსგავსი ქმედებებისგან. ამ შემთხვევაში ოპოზიცია რამდენად ჩვენი მეგობრების რეკომენდაციები ყურადსაღებია, მაგრამ სავალდებულო არ არის. ხომართალია ჩვენ ვართ დამოუკიდებელი სახელმწიფოს, დამოუკიდებელი პოლიტიკოსები და მე ბოდიშ ვიხდი, მაგრამ 2003 წელს ჩვენი მეგობრების რეკომენდაცია იყო რომ შევარდნაძისთვის თავი დაგვენებებია, მაგრამ არ დაგვინებებია, იმიტომ რომ ქართველი ხალხის ნება იყოს სხვა. ასე რომ რა თქმა უნდა ჩვენ ყურად უნდა ვიღოთ ნებისმიერი ის მოსაზრება რომელიც ჩვენი მეგობრებისგან მოდის მაგრამ ეს არ არის არც საბჭოთა კავშირი და არც ესე ვთქვათ საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტია რომ აუცილებლად ნებისმიერი რეკომენდაცია მათგან იყოს სავალდებულო სახით მე მგონი დამოუკიდებლობისთვის ამ შეხვედრასთან დაკავშირებით რომ გითხრათ პარტიებმა რა გადაწყვეტილება შიგნით რა ესე ვთქვათ როგორ გაიმართება და რა ინტენსივობით და ასე შემდეგ ამაზე გადაწყვეტილება საბოლოოდ მიღებული რა თქმა უნდა არ არის დღევანდელი დღეს პრაქტიკულად აქციაც შეიძლება არ დაერქვას იმიტომ რომ დილის 4 საათზე გამოცხადდა და ბუნებრივია ძალიან ბევრმა ადამიანმა არც იცის აქციის თაობაზე ჩვენ მივალთ უბრალოდ რომ ჩვენი პოზიციები დავაფიქსიროთ პარლამენტთან და საბოლოო ესე ვთქვათ შეთანხმების შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენს მოსახლეობას ვაცნობთ დღეს ვიმჟელეთ იმაზე რომ ყველანი შევთანხმდით რომ არჩევნების შედეგები არ არის ლეგიტიმური რომ არჩევნებს არ აქვს ლეგიტიმაცია და სერიოზული ესე ვთქვათ განაცხადები გაკეთდა პოლიტიკური ლიდერების მხრიდან რომ ბევრი მათგანი საერთოდ არც კი იხილავს პარლამენტში შესვლას. მოდი ბატონ ზურა მოგვითხრათ ბატონ მეკაშევი გირჩი რა გადაწყვეტილებას იღებს რას აპირებთ თქვენ აპირებთ თუ არა რომ შეხვიდეთ პარლამენტში და ლეგიტიმაციის პრობლემასთან დაკავშირებით რაზეც თქვენი კოლეგები საუბრობენ ოპოზიცია თქვენ ხედავთ თუ არა მსგავს პრობლემას კითხვა დასმული საათი თავად კითხე თქვენი გეგმა რა შედიხართ არ შედიხართ პარლამენტში არა შეხვედრის საკითხი დასმული იყო მასზე გადაწყვეტილება მიღებული არის არც ერთი პარტიის მიერ არც გიჩის მიერ და სხვა პარტიის მიერ გიჩი დარჩება საერთო შეთანხმება რაც იქნება ოპოზიციური პარტიების იმის ერთგული თუ ეგეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული გიჩი იქნება მათ შორის მაგ გადაწყვეტილების ერთგული თუმცა ეგ საკითხი გადაწყვეტილი არ არის უბრალოდ განხილული იყო ჩვენ ამ წუთში ვაგრძელებთ კონსულტაციებს მათ შორის პარტიის შიგნითაც და პარტიებიც მათ შორის დახულობთ და ვეცნობით იმ განცხადებებს რომელსაც აკეთებენ სადავკერებო მისიები საერთაშორისო თუ ადგილობრივი რომლებიც აკვირდებოდნენ არჩევნებს და ამის ფონზე მივიღებთ საბოლოო ჯამში საერთო გადაწყვეტილებას მაგალითად ალბათობით კი რომ აქციების საკითხის განხილული იყო თუმცა კონკრეტულად არც ამაზე არ ყოფილა მიღებული გადაწყვეტილება ზუსტად რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ თქვენ ანგარიში და ეუთო და საერთაშორისო ორგანიზაციებმა დადეს ანგარიში ისინი საუბრობენ საპარლამენტო არჩევნებზე დაფიქსირებულ დარღვევებზე თუმცა ლეგიტიმაციის პრობლემას ვერ ხედავენ ვინაიდან თქვენ ოპოზიციის ნაწილი ამბობს რომ ლეგიტიმაციის პრობლემა უნდა გამოცხადდეს ახალი არჩევნები რას ეუბნებით საერთაშორისო ორგანიზაციებს მათი არ ჯერათ
ხო, ჩემი მთავარი კითხვა როცა მოვედი და ის შეხვედრა დაიწყო ოპოზიციურ პარტიებთან იყო სწორედ მაგასთან დაკავშირებით, კითხვა გულისხმობდა იმას, რომ გვაქვს თუ არა ჩვენ ოპოზიციურ პარტიებს, რომელსაც ჰქონდა საერთო საკოორდინაციო შტაბი, დამატებითი ინფორმაცია რაიმე სხვა დარღვევებზე, მათ შორის ძიმე დარღვევებზე, გარდა იმისა, რაც აქვს მაგალითად საიას, საერთაშორისო გამჭვირვალობას, სამართლიან არჩევნებს, თუ ევროსაბჭოს და ეუთოს სადამკვირვებლო მისიებს. ხო და ეს ინფორმაცია უნდა მოგვაწოდოს სხვა პარტიებმა, მათ შორის როდესაც კონსულტაციები გაგრძელდებათ, მათ შორის გულისხმობს ამას, რომ თუ რამე დამატებითი ინფორმაცია ეს უნდა შეგროვდეს, მოუყაროთ თავი და უნდა ვნახოთ რამე განსხვავებული გვაქვს თუ არა იმისგან. საათითაოდ გითხეთ არ მესმის. ველოდებიან რომ შეიკრიბოს მეათე მოწვევის პარლამენტი და ეუთო ოდირის დამკვირვებელი. ხო ვიგე, კი. ისინი ეყნობიან რაღაცა ტიპის დარღვევებს, რაზეც მათ აქვს ინფორმაცია. ამიტომ ჩვენ გქონდა ცალკე საკოორდინაციო შტაბი ოპოზიციურ პარტიებს, ცალკე საკოორდინაციო შტაბი, რომელიც აგროვებდა სხვა დარღვევებს. დარღვევებს ზოგადად. სამისად ჩემი კითხვაც მაგას გულისხმობდა, რომ გვაქვს თუ არა ჩვენ დამატებით რაიმე სხვა დარღვევებზე ინფორმაცია და ფაქტები და ეს არის ახლა დასაპაკეტებელი მოსამზადებელი. ბატონზურაბ, რამდენად სწორი გზა არის საპროტესტო აქციები იზიარე? რა შეფასებას? ჩვენ ვიზიარებთ შეფასებას, რომ არჩევნები ჩატარდა მძიმე დარღვევების ფონზე. ბატონზურაბ, რომ თავი შეიკავონ აქციებისგან და მსგავსი შექმნებისგან, სანამ არის ვინ მოგვიწოდებს? ევროსაბჭოს საპარლამენტო რაც ნებისმიერ გამოსშეგვიძლია მოგვიწოდა, მაგრამ თუ ჩვენ ვნახეთ, რომ არის ესეთი დარღვევები, რომელზეც რეაგირება არის საჭირო, მათ შორის აქციები, ჩვენი გადასაწყვეტია ეს აქციები ჩავატაროთ თუ არ ჩავატაროთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორი არის აქციები, საპროტესტო აქციები, გამოსვლები, პარლამენტის ბოიკოტირება? ეს უკვე საქართველოს პარლამენტმა ნახა ბატონზურაბ და ნახეთ, რომ არაფერი არ შეცვლილა ამის შედეგად ქვეყანაში. ხომ არ ფიქრობთ, რომ უმჯობესი იქნება სწორედ პარლამენტში თქვენი შესვლა და სწორედ იქ პროცესების უფრო მეტად გაჯანსაღება? ეგ გადაწყვეტილება მისაღები არის მას შემდეგ, რაც ნახავთ ყველა ინფორმაციას, რომელსაც თავი აქვს მოყრილი ამ საკოორდინაციო შტაბში, ოპოზიციურ პარტიებს გულისხმობთ, ნახავთ რა ტიპის დარღვევებზე არის საუბარი და ვნახავთ ამ დარღვევებს ქონდა თუ არა არსებითი გავლენა არჩევნებზე. ჩვენ გვაქვს განცდა, რომ არჩევნებზე იყო მძიმე დარღვევები, ამიტომ კიდევ მეორე ეგ არის ახლა მაგის გამო ვარ საკონსულტაციო რეჟიმში, რომ ნახოთ ეს ყველაფერი და მე მიიღოთ ეგ გადაწყვეტილება. ორივე ნებისმიერ გადაწყვეტილებას შესასვლელს და არ შესასვლელს პლუსებიც აქვს და მინუსებიც. ერთი უნდა კითხო, ნინო ბურჯანაძემ შესვლამდე თქვა, რომ ბატონზურაბ, ნინო ბურჯანაძემ შესვლამდე მათ შორის უბნის გარეთ ხდებოდა. ბატონზურაბ, ნინო ბურჯანაძემ შესვლამდე თქვა, რომ ოპოზიციურ პარტიებთან შესაძლებელი არის მიდის ვაჭრობა, ვინ შევა პარლამენტში და ვინ დარჩება მის მიღმა. თქვენთან რაიმე სახის კონსულტაციები იყო, თუნდაც მართველი გუნდიდან ამ სხვა პარტიების მხრიდან შეხვდათ თუ არა პარლამენტში? სხვა პარტიების მხრიდან რას ნიშნავს? ოპოზიციური პარტიებიდან. პარტიები დღეს იყავით შეკრებილი და ეგ იყო ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც განვიხილავდით. თუ ოცნებას გულისხმობთ, ოცნებას შემოუთავაზებია თუ არა, არა, ოცნებას არაფერი არ შემოუთავაზებია. აქაც კიდე გავიმეორებ, პარტიებს შორის მაგ საკითხთან დაკავშირებით იყო ბევრი სხვადასხვა ტიპის აზრი გამოთქმული, რამდენად სწორია სტრატეგია და მათ შორის რამდენად ტექნიკურად არის შესაძლებელი მაგის გაკეთება. და ამის განხილვა ხდებოდა სიმართლე გითხრათ ძირითადად დღევანდელ შეხვედრაზე. საკუთარი პარტიის შედეგებს აყენებდა ეჭვში. თქვენ შემთხვევაში პარტიის შედეგები არის ზოგადად ეჭვში დასაყენებელი, გონიათ რომ ზოგადად ყველა პარტიის შედეგები აცდენილი არის ხო, ეგ არის თემა, რომ დარღვევები არის, სანახავი რა დარღვევები იყო, თუ გვაქვს ჩვენ რამე დამატებითი ინფორმაცია, გარდა იმ დარღვევებისა, რაზეც ინფორმაცია აქვს ადგილობრივ და საერთაშორისო სამკითხო მისიებს. და ამ დარღვევებს ქონდა თუ ისეთი გავლენა არჩევნებზე, ზოგადად არჩევნების შედეგის ლეგიტიმურად დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს ეხება ზოგადად არჩევნებს, ხადი გიჩის იქნება და არა გიჩის ხმებიც იქნება. მადლობა ბატონზურაბ. ბატონგიორგი, რომ გითხრათ თქვენი პარტიის პოზიცია, თქვენი პარტიის პოზიცია რომ გითხრათ, თქვენ რას აპირებთ, თქვენ თქვით შეხვედრამდე რომ ქონდათ ხედვა, რომელსაც გააცნობდით თქვენს კოლეგებს. თუ გააცანით და ჩვენც რომ გითხრათ ამის. პირველი რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ არჩევნების შედეგები არალეგიტიმურად იყოს ცნობილი, ამისთვის ოპოზიციას სერიოზული მუშაობა გჭირდება. მეორე მივდივართ ახლა აქციაზე. მესამე ამ აქციაზე გამოვაცხადებთ გარკვეულ შემდგომი აქციის, ასე ვთქვათ, თარიღს და გარკვეულ სამოქმედო გეგმას. მეოთხე რომ ზოგიერთმა პარტიამ ითხოვა დრო იმისთვის, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღონ პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით. მე იცით რომ ყოველთვის მხარს უჭერს საერთო ოპოზიციურ კონსენსუსურ გადაწყვეტილებას, ამიტომ კი ბატონო. შეგიძლიათ გითხრათ, რომელია ეს პარტიები, რომელთაც დრო ითხოვა? არ არის სწორი ხა რომ ჩვენ ამაზე ვისაუბროთ, თუმცა ყველა სჭირდება ხო ხა შიგნით დისკუსია დიახ და ჭირდება ყველა შიგნით ხა ეს აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესია, მე ვერაფერს ვერ ვეთქვი, ხო? იქნება პერმანენტული აქციები. ამას უკვე კლიანად ოპოზიცია რა გადაწყვეტილებასაც მიიღო, ამაზე იქნება
გადაწყვეტილება. პრინციპში კი, მე ვიხდები პარლამენტის ბოიკოტირებისკენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ველოდები სხვების ხელშეწყობს. მიიღებს ბოიკოტის შედეგად ოპოზიცია თქვენ სურდათ არჩევნები, რა ვიცი, ადამდელი არჩევნები არის ერთ-ერთი გზა, რა გზითაც შეიძლება წავიდეთ ახლა. ვადამდელი არჩევნები ჩატარდება ბატონო გიორგი, ვადამდელი არჩევნები ჩატარდება მოქმედი სისტემით და ჩადებული არის კონსტიტუციაში. რა შეიცვლება თუ კი არენდობით იმ საარჩევნო სისტემას, რომელთვისაც იბრძოდით, რა შეიცვლება მომავალში? ამას ვამბობ, რომ პარალელურად უნდა ჩამოვაყალიბოთ ის მოთხოვნები, რომელიც უნდა იყოს საარჩევნო ადმინისტრაციიდან დაწყებული, ძალიან ბევრი მრავალი კომპონენტით გაგრძელებული, რაც გვჭირდება. მთავარია, რომ ვიყოთ პრინციპულები და ერთიანი. სასამართლო საპარლამენტო დელეგაციის ხელმძღვანელი ბატონო გიორგი მოგმართავთ, რომ დროულად შეიკრიბოს პარლამენტი, ასევე თავი შეიკავოთ აქციებისგან, შეკრებებისგან, ამ შემთხვევაში მე არ მომისმენია ნახავ ამ ყველაფერს. კიდევ ერთხელ არ მომისმენია, ნახავ ამ ყველაფერს და ამაზე ჩემ პოზიციას მე გეტყვით. ქალბატონ საკო სამოქმედო გეგმა გვაქვს და დღეს ამაზე ვისაუბრებთ.